სულ მინდოდა მომეძებნა ბალანსი. ვერ ვირგებდი და არ ვერგებოდი თამაშს. თუ ვიშოვი რა ვუყო მილიან დალას. თუ ვერა მაშინ ცხოვრებიდან იალა. მე რამდენი სერია სეირამდე. მე გელბივართ ამ ფეთქდები თითქოს თეირანი. რაც გითხარი ყველაფერი გულში შეინახე. ფეთქავს ხელში მიჭირავს აპოკალიფტო მე იქ ნახე. ია, ია, რეპია მათემატიკა და ცოტა სინემატიკა. ლეშით იკვებებით გიენებს კიდე გინება გინდა წეებს ვერ იერთებთ ვიწროა უკვე ჩემი მაქიდა არ დაელიოთ მისი იმუშავე დრო თუ გავიდა. მაგრამ დროებითი ჰაიპისთვის არ მქონდა ვალი და ჩემი ძმების ისტორიებში ვარ შესავალი. ცხელია გონება შრება ანუ თავში საფარი გაშლა და ჰიპ-ჰოპის ფრთების ქვეშ მაქვს თავში. უკანა სავარძლზე მთვალი რაღაც არა მაქვს მადა გათენებას რომ იწყებს ავი დაგზამ გადაავა და დავდივარ თეთრი ფეხსაცმლით რადგან გზა სულ შავა და ყველა პროექტი გავმართე და მარტო ჩემი ჩავარდა. ვაკეთებ როგორც მისწორდება ჩემი ბოსი თავად ვარ ჩემი მაგიდის მელიქიფე მოადგილეს თამადა. რამდენს უნდოდა ჩავეძირე გძირავს ჩემი კატარღა. კითხვა პასუხისთვის მხოლოდ როგორ ახარ კარგად ვარ. დაჰა ჯერ დიდი დროა ხო და რა გაქვს თავში? შენ სანთელს თუ ვერ არჩევენ ამდენ გელავ ტარში. ხელები დაეგლება სულ რომ დაგიკრან ტაში ხო და მაშინდენი უნდა გაიყვანო შენობაში ვერ მაშინებს ის ვინ შექმნა ვისი შიშიც მაქვს. ზოგჯერ ტყვიაზე მეტად სროლელი შიში კლავს. გათიშე გრძნობები და აგრძნობინე თიში თავს. ცხოვრება მიჩითავს დიჯიტალ ფრიზინგს ვიჭრით თავს. ვაჩუქოთ ქვიზი ხალხს. მე არის ორი მაგრამ ემი უფრო მიჭრის თვალს. ახველებს საიდუმლოს შეიძლება გრიფითა. ჭორები დარბის დანიშნულებამდეც მივიდა ლიფტით მოძრაობს როცა უნდა ჩამომაგდოს კიბიდან. სიზარმაცე ისეთია მებრალებოდა PVP-ზე ძალით გამიყვანეს მეზარებოდა მაგრამ უკვე დროა გამოშდე ძმა მებაზრებოდა ჰიპ-ჰოპმა გადამარჩინა როცა მეც არ მეგონა. არა არა ლეგალური გზებით გაწვდი ჩემ დენებს. რამდენი ცუდი ენა ვერაფერი შემტენეს. ამათმა რა იციან რაც ეჭირათ ჩემ ხელებს. თვალითაც არ დაუნახავთ არსად ჩემ ხელებს. შაირები შარია, შარია, მერე ჩემი ბრალია, ბრალია. ეს ცხოვრება რკალია, რკალია და შენთვის ჯერ არ მწყალია, მწყალია..